განმაგზავნოთ მაჟორიტარი დეპუტატების სამწლიანი მუშაობის შესახებ სიუჟეტების მომზადებას. დღეს მაცნე ქობულეთის აგრებულოს წევრის თემურ ჯინჭარაძის საქმიანობით აინტერესდა. როგორია მაჟორიტარის ცნობადობა კვირიკეში და რა გააკეთა აგრებულოს წევრმა სამი წლის განმავლობაში ამომრჩევლებისთვის? თამარ კიგნაძე მუშაობდა თემაზე. თემურ ჯინჭარაძე ქობულეთის საკრებულოში ქართული ოცნების ბლოკიდან კონსერვატორების კვოტით ირიცხება. იგი მუნიციპალიტეტის წარმომადგენლობით ორგანოში კვირიკეს წარმოადგენს. სამწლიანი მუშაობის მიუხედავად ადმინისტრაციულ ერთეულში მას მაინც ცუდად იცნობენ. კვირიკე სამ ერთეულს მოიცავს: კვირიკეს, ზედა და ქვედა კვირიკეს. რესპონდენტები თითქმის ყველგან გამოვკითხეთ. მათგან ვინც ინტერვიუზე დაგვთანხმდა, თემურ ჯინჭარაძეს თითქმის ვერავინ იცნობს, გარდა ორი გამონაკლისისა. თუმცა მაჟორიტარის მიერ შესრულებული სამშობლის დასახელება ვერც ერთმა შეძლო. არა, ნამდვილად არ გეცნობთ. არ წინას არჩევნოდ გინახავთ? არა. თემურ ჯინჭარაძე არ გეცნობათ? არა. თქვენ თუ იცნობთ, ვინ არის კვირიკეს მაჟორიტარი დეპუტატი ქობულეთის საკრებულოში? ვერა, არ იცნობ. არ დადის ხალხში არ ინტერესება, არ გაგცნობიათ? არა, ნამდვილად არა. არა. თემურ ჯინჭარაძე სახელი დაგვარი გეუბნებათ რამეს? არაფერს. ისე იგი ხალხისთვის არ უზრუნია, რომ არ გვეუბნება სახელზე. თუ ნაზრუნავია, ეგ სახელიც ჩანს და გაკეთებული საქმეც. ამ კვირიკის? კვირიკის, მთლიანად კვირიკის ადმინისტრაციული ერთეულის მაჟორიტარი ქობულეთის საკრებულოში. არ ვიცი, მე ვიტყვი. არ იცი, მაგრამ არ მახსოვს არ მინდა. მაგრამ იმას შეკითხე იგი რა იმას. იგი რომ ვინ არის კვირიკეს მაჟორიტარი დეპუტატი ქობულეთის საკრებულოში? თქვენ იცით? ჯინჭარაძე. არცეც არ უქნია ხერი, არცეც. იცნობთ თუ არა, ვინ არის კვირიკეს მაჟორიტარი დეპუტატი ქობულეთის საკრებულოში? ჩვენ არ ვიცით. არ ვიცი. ო, მე არ მეარები არ. მე არ ვიცი. თემურ ჯინჭარაძე სახელი დაგვარი გეუბნებათ რაიმეს? თემური ჯინჭარაძე? აკაურია? კვირიკეს მაჟორიტარია ქობულეთის საკრებულოში, არ იცნობთ? მე არ ვიცი. არიცნობთ ვინ არის თქვენი მაჟორიტარი ქობულეთის საკრებულოში? აფერი არ ვიცი დედიმები, მე არ ვიარები არსა, სახლის იგივა, დია სახლისი. პრობლემები სოფელს არაკლია, თუმცა ვინც არ უნდა გააჩეროთ, უპირველესად ავარიულ გზებზე გესაუბრებათ. სოფლის გზები აქ ნაწილობრივ მონაკვეთებადაა კეთილმოწყობილი. სოფელში სასმელი წყლის პრობლემაც დგას. ადგილობრივები ითხოვენ სკოლის სარეაბილიტაციო სამშოების დროულად დასრულებასაც. გზები ბაში გააკეთ, ნახევარი მოსულია, დატეულია, ეგერ დატოვეს, აგერ დატოვეს. რა ვიცი, აგერ მოსახლეობა რაღაცას მისი წვალობს. გზებია მთავარი წყალი. არ არის სასმელი წყალი სოფელში? შემთან იყო შნაგები და არის გამთავრობა წყლებიზა. ანუ ნაწილს აქვს და ნაწილს არა? ხვაზღმასია. პრობლემები არის სოფლის, რომ იყოს გზა და დასრულებული სკოლა, რომელიც ბავშვებს უხდებათ ქვევით სწავლება და გვინდა რომ 1 სექტემბერი ჩვენი სკოლაში იყოს სწავლება და ფაქტიურად გზასთან გვაქვს პრობლემები. ჩიხში არის გასაკეთებელი ადგილები და სადაც ბავშვები მწვალობენ, ტრანსპორტი მწვალობს და ასე. თავად მაჟორიტარი ფიქრობს, რომ ბოლო სამ წელში საკმაოდ გაისარჯა და თემს შედეგიც ატყვია. უპირველესად კი ღონისძიებებზე საუბრობს, რაც ადგილობრივების ყველაზე დიდი პრობლემაა: გზების კეთილმოწყობა. გზები გაკეთდა, სადღაც 12 კილომეტრზე მეტი გზა არის გარკეთებული კვირიკეში, მოასფალტება. სადღაც 1-7 კილომეტრი, 8 კილომეტრის რადიუსით სოფლის პროგრამით გავაკეთეთ გზა დავასხით. ასევე სოფლის პროგრამით ვითვალისწინებდით, სად გაბიონი იყო საჭირო, სად წყლის ის მილები ჭირდებოდათ პლასმასის. აღიარების კომისიის სამუშაოს ითხოვდნენ, რომ უფრო ხშირი გამხდარიყო და ეს ჩვენმა მთავრობამ მოგცა საშუალება და პროცესი იმ მართება დღესდღეობით წასულია იმისკენ, რომ ყველა ადამიანს შესაძლებლობა ეძლევა, რომ კეთილსინდისიერად დაისაკუთროს თავისი ტერიტორია. ეს იყო მოთხოვნა. კიდე იყო იქ ბაღის მეორე ბაღის დამატება, ბაღი გავაკეთეთ მეორე. ჯამეს სკოლა არ იყო შერემონტებული, ევრორემონტის ის დონის სკოლა გაკეთდა ჩასთვალეთ ხელმეორედ. 6500 ამომრჩევლიდან 2014 წელს, როგორც თავად ამბობს, 750-მდე ხმა მიიღო. კითხვაზე თუ რატომ არის მისი ცნობადობა დაბალი, გადაწყვიტა მაგალითით აეხსნა. მოსახლეობამ გამგებელთან ერთად მომთხოვა, რომ მუსორნი ყუთები გვაქვს, გჭირდებაო ბატონო თემურო, ისა რა ქვია, მუსორნი ყუთის გარდა იქ წყალი იყო ადრე პრობლემა, გზა იყო პრობლემა, გადახურვა იყო.
იყო გაჭირვებულებისთვის, ეს ყველანაირი პრობლემა ჩვენ აღმოუფხარეთ. როგორც ასეთი თუ პიროვნება შეიძლება ყველას არ დაჭირდე, შეიძლება არც ჩათვალოს იმან საჭირო, რომ იცოდეს ეს თუ ის დეპუტატი და დაბალ ტერიტორიაში პირველი ეტაპი, რასაც ქვია კვირიკის, მაგ ცოტა ისეთია საზოგადოება ცხოვრობს, რომ თურქეთში დადიან, არესტრებიან არჩევნებს. კი, არჩევნების გარდა იქ ყურადღება ურთიერთობა, მაგრამ აი ჩვენ ხშირად აუდივართ და ვაწყობთ მოსახლეობასთან შეხვედრებს. ამბობს, რომ უფლებამოსილების ვადის გასვლამდე სურდა კვირიკეში გაზიფიცირების პროექტი დასრულებულიყო. ეს მისი წინასაარჩევნო დანაპირებებიდან ერთ-ერთია. დღეს ამბობს, რომ კომპანიის გეგმის მიხედვით კვირიკეში გაზიფიცირება მხოლოდ წელს იწყება.